საქართველო არის თითქოს დიდი ქვევრი იწურება შიგნით ერთად ცუდიც კარგიც რა ცუდია ილექება სუმთლად ქვეით რაც კარგია გვერგება და წვეთს არ კარგავთ აქრუბლები ცხვრის ფარას გავს დილით მთაში ხანაც ნაბად წამოხრულ მხრებს მწყემსის წმენა გაქვს თის წერვალზე ფთებსაც გაშლი დაღმრთის ხმა სამოთხიდან ლოცვად გესმის გლეხის სახე ნაოჭებით თუ გინახავს გეგონება ნაპრალებში ჩასდის მტკვარი და მტკვარში ეჭდება თითქოს ბრმათხავს ასიათას მოწამეთა წმინ დაკვალი ქართველობა არა როგორ ცეროვნება ქართველობა არის დიდი ტრადიცია თუ გინახავს წერს რაგული თავება დარწმუნდები არსა დასი არი ძვია აღარ რეკავ საქართველოს გლოვის ზარებს რადგან ნახდი ქართველები მყავან გვერდზე სხვის რა გითხრათ ჩვენ ასეთად გავიზარდეთ ამ მიწის და ამ თაბარის იქით ვარძლებთ უსამშობლოდ არსა ით არ დავიძრებით რა უჭერს რომ დაფლეთილი ჩახა გვეცეს საძირკველი გავიშენეთ გმირთა ძვლებით დათვალებ ღვთისმშობელის ზარის ზეცა არ იქნება თის სიწმინდე არ გვახსოვდეს მერე რა თუ ჩვენი ბუდე ქალაქშია აქ გმირები არ კვდებიან არასოდეს ჩვენი მიწა ვაჟკაცების ქარქაშია სულ რომ არაფერი სისხლი მაქვს ისეთი ჩიში მაქვს ისეთი სულ საგიწიოგებ სამშობლო არ ხვადი მტრისათვის შიშეთი ბრძოლიშის ვერ ეკლავს ვერაფრი თიოკებს სულ რომ არაფერი გული მაქვს სიმხელა რწმენა ქრისტიანის მთებს რომ აზანზარებს ცეკევა მაქვს ისეთი ისეთი სიმღერა აღადგენს საფლავში ჩადებულ ლაზარეს სულ რომ არაფერი ქალი მყავს ისეთი შვილი მყავს ისეთი სამოთხის მარცვალ როგორ თქვა ასეთი სამშობლო არ მიყვარს ასეთი სამშობლო რა განჩი გავცვალო შორს რომ არ წავიდე არ გავცდე ბასიანს ღმერთი მყავს ჯვარცმული და ზესე ნათელი ფეხებზე მკიდია ევროპაც ასიაც მე ისიც მეყოფა რომ მქვია ქართველი